მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე გახლავართ კოალიცია მოძრაობა ცვლილებების ერთ-ერთი თანადამფუძნებელი ამ ორგანიზაციას, ამ კოალიციის დამფუძნებლები ვართ რამოდენიმე მშობელი ინდივიდუალურად და ასევე არის 6 მშობელთა ორგანიზაცია გაერთიანებული ამ კოალიციაში. გამიტანობა დიახ, ჩვენ სამ ცოტა დრო გვაქვს და კონკრეტულად ვინა გადავიდეთ საკითხზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და თემის დამუშავებისას ბევრს საუბრობთ ამ საკითხზე, ეს იყო ანტიკრიზისული გეგმა, რომელსაც ბევრი საზოგადოების ბევრი წევრისგან თემიდანაც გამომდინარე საუბრობს, რომ ბევრმა ეს გეგმა შეაფასა თითქოს არ იყო იმ საჭიროებებზე მორგებული, რაც რეალურად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მიმართ გაჩნდა COVID პანდემიის დროს. თქვენ როგორ შეაფასებით აღნიშნულ ანტიკრიზისულ გეგმას, რა ხარვეზები იყო თუ არა საერთოდ ხარვეზები და აი ამ მიმართულებით თქვენეული ხედვა როგორია? იცით რა არის, ამ საკითხს დიდი გამოხმაურება მოხდა და ყოველ საუბრობდით და ფიქრობდით რა იყო კარგი, რა იყო ცუდი. თუმცა შეზღუდული შესაძლებლობების ხარდაჭერასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი საკმაოდ უსიამოვნო ფაქტი მოხდა. ერთი ის, რომ მოხდა თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა კატეგორიზაცია იმის მიხედვით და ამ კატეგორიების მიხედვით ანაწილებდნენ მხარდაჭერას. რაც ჩვენ ფიქრობთ, რომ სრულიად დაუსაბუთებელია და ვერც ახსნა ვერ მოვიპოვეთ, ანუ არ იყო განმარტება, რატო ამათ და რატო არა ამათ. რატომ შეეხო COVID ინფექციის პანდემია? რატომ დააზარალა ერთი ჯგუფი და არ დააზარალა მეორე ჯგუფი? ანუ რატომ ფიქრობთ, რომ ეს ასეა? ეგებ სხვანაირად ყოფილიყო გადანაწილებული. ან რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს რეალურად სტატუსი არ აქვს მინიჭებული. და ეს ჩვენ ვიცით, რომ სტატუსის მინიჭება ჩვენ ქვეყანაში არის პრობლემა. რეალურად სჭირდება ადამიანებს ხარდაჭერა, მაგრამ ვინაიდან ჩვენი ქვეყანა სამედიცინო ჯერ კიდევ არ არის გადაცული სოციალურ მოდელზე, შესაბამისად ძალიან ბევრი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი ვერ იღებს სხვადასხვა ბარიერების გამო ამ სტატუსს და ბუნებრივია ისინი პრაქტიკულად არასრულებით ვერ მოხვდნენ ამ როგორც ამ ანტიკრიზისული გეგმის ერთ-ერთი ბენეფიციარები, ხო? ანუ რიგი კითხვები ჩანს და ამ კითხვებზე პასუხი არ არის და ჩვენ გონია რომ მაინც სამართლიანი იყო აქედან გამომდინარე ეს მხარდაჭერა. ქალბატონ მაია, რამდენად გაქვთ ინფორმაცია თუ კი მუშაობდნენ ან თუ კი იყო კონსულტაცია წინასწარ, როდესაც ანტიკრიზისულ გეგმაზე მუშაობდნენ კონკრეტულად თემის წევრებთან ან ოჯახის წევრებთან ან იმ აქტივისტებთან, ვინც ამ თემებზე აქტიურად მუშაობენ? ჩვენ შემთხვევაში შემიძლია გითხრათ და თან დაგიდასტუროთ, რომ ჯერჯერობით ჩვენი კოალიცია არის ერთადერთი მშობელთა ორგანიზაციების გაერთიანება და ჩვენ კოალიციასთან მსგავსი კომუნიკაცია არ ყოფილა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა და მათთან გათანაბრებულ პირთა აი საკმაოდ დიდი ნაწილი გამორიცხული იყო ამ მსჯელობებისგან. დიახ, ქალბატონ მაია, ასევე გვაინტერესებს ისიც, რომ ჩვენ წინასტუმართანაც დავწვით ეს საკითხი, რომ თქვენ ბუნებრივია შეხება გაქვთ და იცნობ ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც აი ამ ბარიერების წინაშე აღმოჩნდა, თუმცა თქვენეული მაგალითიც გვინდა, რომ გაგვიზიაროთ ჩვენს მაყურებელს, თქვენ რა ბარიერების წინაშე აღმოჩნდით? ვიცით, რომ ბევრი მშობელი უიმედობაში აღმოჩნდა იმის გამო, რომ ფაქტობრივად პარალიზებული იყო ძალიან ბევრი რესურსი და არ მხოლოდ რესურსი. თქვენ როგორ ახერხებდით აი ამ რთულ ვითარებაში პოზიცია ფუნქციონირებას, რა იყო გამოსავალი და თუ კი იმ შემთხვევაში პანდემიის ამბავში გართულდება ვითარება, რას უნდა ველოდოთ, რა მიმართულებითაა საჭირო სამუშაო? იცით რა არის, ჩემთვის მაგალითად პირადად პერსონალურად ამაზე სხვათა შორის ძალიან ცოტა მშობელი საუბრობს და ალბათ თუ ეს პანდემია, ანუ კიდევ უფრო გაგრძელდება და ნუ ჩვენი დღევანდელი ეპიდსიტუაცია უარესობისკენ წავა, ჯერჯერ თითქოს ამის ნიშნები არის, ხო? ასეთ შემთხვევაში, ნუ ალბათ ბევრ მშობელს გაუჩნდება ეს პრობლემა. საკმაოდ რთული აღმოჩნდა ემოციურად ჩვენი მდგომარეობა. არა სერვისები ბავშვის
გამოკეტილი 4 კედელში. საერთაშორისო ჩემ და გასაკვირად რეკრეაციული ზონები იყო დახურული და აკრძალული. Ამ დროს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ჯანმრთელობისთვის მნიშვნელოვანი სივრცეა, ხო, როგორც ფიზიკური, ასევე ემოციური ჯანმრთელობისთვის. Აქ იყო შეზღუდული ჩვენი წასვლა. თერაპიების არ ქონა, მისი ჩანაცვლება ონლაინ სერვისებით, რომელიც არის მცდელობა, რომ სულ არაფერს რაღაც ქონდეს, მაგრამ ბევრ შემთხვევაში ეს არ მუშაობს. ვიღაცის შემთხვევაში შესაძლოა მუშაობს. თუმცა ისე მშობლების მხრებზე გადადის ეს ყველაფერი და მთლიანობაში შფოთი, შიში, ჩვენ მიჩვეულები ვართ ჩვენს ბავშვებზე გამორჩეულად შიშს. ეს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ყოველდღიურებაა პრინციპში და როდესაც ამას ემატება კიდე პანდემიაზე შიში და შიში იმაზე, თუ ჩემ შვილს რაღაც დაემართა, ან მე თუ რაღაც დამემართა, ხო? როგორ მოხდება მკურნალობა მერე ჩვენ საავადმყოფოებში და სხვათაშორის შფოთის ნიშნებიც გვაქვს, იმიტომ რომ უკვე სამჯერ მოხდა აღნიშნა საკმაოდ ესეთი სამი შემთხვევის ფართოდ გამოტანა მოხდა ჯანდაცვის სპეციალისტების მიერ სამსჯელოდ და ხშირად რაღაცა პრობლემები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს, ფსიქიკური დარღვევების პირებს გადაბრალდა. ანუ ხომ არ გახდებიან ჩვენი შვილები, რომლებსაც ბევრს აქვს მაგალითად ქცევითი დარღვევები, ხელის გაშვერის ობიექტი და არასწორი, არასათანადო მკურნალობის ობიექტები ხომ არ გახდებიან, ხო? ან თუ მშობელი გახდება, ცოტათ ვიზრუნებს სახლში დატოვებულ მარტო ბავშვზე. მაგალითად, ჩინეთში იყო შემთხვევა, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი გარდაიცვალა შიმშილით იმის გამო, რომ მისი მამა კოვიდით დაინფიცირდა და წაიყვანეს საავადმყოფოში. ანუ არის ძალიან ბევრი კითხვები. აქ გვაქვს კითხვები კიდე მარტოხელა მშობლებზე, მარტოხელა ასაკიან მშობლებზე, რომელიც ასევე დარჩა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე თავის შვილთან ერთად საკმაოდ უმწეო მდგომარეობაში, მხოლოდ გარე ხარდაჭერის იმედაც, თუ ვინმეს გაახსენდებოდა. სამწუხაროდ ჩვენც არა ვართ ძლიერი თემი, ანუ მე გულწო ფინანსურად ძლიერი თემი, რომ ჩვენივე წევრებს აქტიურად დავეხმაროთ. ქალბატონო მაია, ასევე იყო შემთხვევები მარტოხელა მშობლები და ბავშვები, რომელთათვისაც უნდა მოეწყოთ შესაბამისი გარემო დისტანციური სწავლებისთვის თუ სხვა საჭიროებების უზრუნველსაყოფად. რა ხარვეზები და რა გარემოებები გამოიკვეთა განსაკუთრებით პანდემიის დროს, რა მიმართულებით არის უფრო მეტი ყურადღება საჭირო და უფრო მეტი მუშაობა? დღეს ძალიან ახლა ერთ-ერთი ესეთი აქტუალური თემა მშობლებს შორის არის მაგალითად ონლაინ თერაპიების ბედი, უბრალოდ თერაპიების ბედი. დღეს როგორც ვიცით, უმეტესობა თერაპიების გადაეწყო და რაღაც გარკვეული მცდელობაა, რომ ონლაინ თერაპიით ჩატარდეს პირისპირ თერაპია. ეს არის საკმაოდ რთული თემა. ვიღაც ამბობს, რომ მის ბავშვთან ეს მუშაობს, ვიღაცას ეჭვიეპარება, მცდელობა ჰქონდა ჩაერთო ამ ონლაინ თერაპიებში, რადგან არჩევანი არ ჰქონდა და ვერ იმუშავა, ზოგ შემთხვევაში უბრალოდ ვერ ჩაერთო ბავშვი. ან ბავშვი ვერ ჩაერთო კი არა, ზოგ შემთხვევაში დედა ვერ ჩაერთო, ოჯახმა ვერ უზრუნველყო, იმიტომ რომ ეს საკმაოდ სერიოზული სამუშაოა, სერიოზული ტვირთია ემოციური განსაკუთრებით. და დღეს უკვე საუბარია, როგორ უნდა გაგრძელდეს ხვალდაზე ეს ყველაფერი. ვართ ამ, აი, მზად არის ეს გამოცდილება იმისთვის, საკმარისია, რომ ხვალინდელი დღე დავგეგმოთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ არა და მე მგონია, რომ აი ეს საკმაოდ მწვავე საკითხია და ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ მომავალი დავგეგმოთ, იმიტომ რომ კაციშვილმა არ იცის, როგორ გაგრძელდება ეს მდგომარეობა კოვიდის თვალსაზრისით. და აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მხარე ჩართულობით, მშობლები, თერაპევტები და სერვის მომწოდებლები, ასევე დამკვეთი, ეს იქნება სახელმწიფო თუ ადგილობრივი მმართველობა, რომელიც ამ თერაპიებს აფინანსებს, ხო, ყველა ერთად დავსხდეთ და ვიმსჯელოთ, რა არის საუკეთესო გამოსავალი ბავშვის ინტერესების
გათვალისწინებით. გაბატონ მაი, აი ამ საკითხთან დაკავშირებით ჩაგეკითხები, თქვენ დაიწყეთ ამაზე საუბარი, რომ ჩვენ როდესაც ამ თემაზე საუბრობდით სამედიცინო მიდგომა, სოციალური მიდგომის შესახებაც, გვისაუბრია ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შესყიდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივ მდგომარეობაზე ვსაუბრობთ, ინდივიდუალური მიდგომის საჭიროება, რაც თქვენ ასევე თქვით, გასაგებია, რომ შეიძლება ზედაპირზე რაღაც კონკრეტული პოლიტიკა იყოს ამ მიმართულებით, ერთიანი სტრატეგია, თუმცა ინდივიდუალურ მიდგომასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ამ მიმართულებით თქვენ დაიწყეთ საუბარი, რა უნდა გაკეთდეს უახლოეს მდგომარეობაში, რადგან არ იყოს რაღაც ერთ-ერთი გზამკვლევი, რომელიც ყველაზე თანაბრად გავრცელდება, ბუნებრივია, ყველა ადამიანს ინდივიდუალური საჭიროება აქვს და აქინა გამომდინარე, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო, ბუნებრივია, მუნიციპალიტეტის დონეზე, ქალაქების დონეზე და ასე შემდეგ. სხვათაშორის ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ თქვენ წამოწიეთ ძალიან მნიშვნელოვანი და ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანი თემა. ეს არის ინდივიდუალურ საჭიროებებზე მისადაგებული სერვისები. სოციალური მოდელის დანერგვა სხვათაშორის და ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა. ჩვენ დიდი ხანია ვითხოვთ სოციალურ მოდელზე გადასვლას. ეკერა წლების წინ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი და ეს ჯგუფი მე რამდენადაც ვიცი წინ არ წასულა წლების განმავლობაში, ანუ არაფერი ხელშესახები არ მომხდარა და შექმნილა. დღეს ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული სერვისები პრაქტიკულად როგორ გითხრათ, არ არსებობს, არსებობს მხოლოდ ცალკეული ორგანიზაციები, რომლებიც თვითონ ცდილობენ ინდივიდუალურ საჭიროებას მოარგოს თავისი მომსახურება, მაგრამ სისტემურად ამის საფუძველი ჩვენ არ აქვს. ანუ რას გულისხმობ, მაგალითად, პროგრამები ვერ იქნება ინდივიდუალურად მორგებული თითოეული ადამიანის საჭიროებას და ვერც გაითვალისწინებს პროგრამა ამას, თუ ბაზისად არ გიდევს ეს ინდივიდუალური საჭიროების შეფასება. ანუ როგორ მოვარგო ინდივიდუალურ საჭიროებას, თუ არ მაქვს მე სისტემურად ამ ინდივიდუალური საჭიროების შეფასების შესაძლებლობა. ამიტომ თუ არ იქნა სოციალური მოდელი, ჩვენ მუდმივად ვიქნება ჭიდილი და მუდმივად ვიქნებით უკმაყოფილოები იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაცა გამორჩა სისტემას. სადღაც აი ეს მოუქნელი სისტემა გახდა ბარიერი ვიღაც კონკრეტული ერთი ადამიანისთვის. რეალურად შეზღუდული შესაძლებლობები არის მრავალფეროვანი და სწორი მხარდაჭერა, სწორედ აი სწორი მხარდაჭერის გასაღები მდგომარეობს სწორ შეფასებაში, ინდივიდუალურ შეფასებაში. მხოლოდ მაშინ იქნება ინტერვენციები, თერაპიები, პროგრამები, სერვისები ეფექტური, როდესაც ის იქნება დაფუძნებული ინდივიდუალური საჭიროებაზე, მის გამოვლენაზე და მერე უკვე პასუხზე. ქალბატონო, აი აქედან გამომდინარე დღესდღეობით საკმაოდ პრობლემურია და ყოველთვის გვაქვს ხოლმე აცდენები მოთხოვნასა და მოწოდებულ მომსახურებას შორის. ქალბატონო მაია, ასევე ერთგვარ შეჯამების სახით შეგვიძლია მიმოვიხილოთ და გაგვიზეაროთ თქვენი მოსაზრება, თუ როგორი იყო გასული 14 ივნისიდან ამ ერთი წლის განმავლობაში, როგორი იყო ეს წელი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებრივი მდგომარეობის კუთხით. ერთ-ერთი გასული გადაცემის ფარგლებში თქვენთან ერთად ვსაუბრობდით კანონ პროექტის შესახებ, რაც შეეხება კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებს და ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ ამ კანონ პროექტის შემუშავების პროცესში სათანადოდ არ იყვნენ ჩართული თავად თემი, მათი ოჯახის წევრები და ასევე დაინტერესებული ადამიანები, ამ მიმართულებით მომუშავე ადამიანები. რა ეტაპზე, ასე ვთქვათ, თქვენი ჩართულობა რამდენად არის ამ კანონ პროექტის მზადებაში შემდეგ ეტაპზე და ერთგვარად წელიც რომ შეაჯამოთ? ძალიან გამიჭირდება მთლიანად წელი შეფასება, იმიტომ რომ ჩვენს კოალიციას არ ვიცი შესაძლოა ეს გამოარჩევს ხოლმე სხვებისაგან. ძალიან კაფიო მისაღწევი აქ ისინი აქვს, ღონისძიებები აქვს გაწერილი და ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივართ ხოლმე ამ მიზნისკენ. წელს მაგალითად ერთ-ერთი თემა ქონდა დეინსტიტუციონალიზაციის ხელშეწყობა და ფსიქიატრიული საავადმყოფოსგან და აი ხანძლივი დაყოლმების პაციენტების ასე ეძახიან ქრონიკული პაციენტები, ან ვის ადამიანები, რომელსაც იქ მკურნალობა არ სჭირდება და უბრალოდ ცხოვრობენ. ამ ადამიანების
გამოყვანა ამას ადვოკატირებდა ჩვენი კოალიცია და გვინდოდა პრეცედენტი შეგვექმნა და გვეჩვენებინა საზოგადოებისთვის, რომ ეს შესაძლებელია სწორი მხარდაჭერი ფსიქიკური დარღვევის ქონი ადამიანები აბსოლუტურად თავისუფლად ღირსეულად შეძლებენ ცხოვრება საზოგადოებაში. ამ მხრივ რაღაცები გადაიდგა და ჯერ ბოლომდე არ მოაქვს შესრულებული ეს მიზანი, თუმცა იმედი გვაქვს, რომ დღეს ხვალ პირველი სახლი აი ამ ადამიანებისთვის გაიხსნება, ხელი ხელს ორგანიზაცია გახსნის პირველი ამას. თუმცა რაც შეეხება კანონმდებლობას, თქვენ რაც ახსენეთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ თვალსაზრისით წინსვლა. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიტყვი, ჩართულობის პროცესი ახლა ამ ეტაპზე შედარებით მეტად ვარ ჩართული, ვიდრე მზადების თავდაპირველი მზადების პროცესში. ამის შესაძლებლობა გვაქვს. მთავარია რამდენად მოხდება ჩვენი ხმის გაგონება და ჩვენი მოსაზრებების გათვალისწინება. არადა თვითონ თემის ჩართულობა, თემისთვის საჭირო სერვისების თუ კანონმდებლობის შემუშავებაში არის ეფექტურობის გარანტი, კმაყოფილების გარანტი. და არ ვიცი, ამას იმედია, რომ თვითონ კანონშემოქმედებით შემდგომში გაიყვანოს. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა გაცემაში მონაწილეობის. ჩვენ სამწუხაროდ დრო აღარ დაგვრჩა წარმატებებს გისურვებთ. მადლობა ამ საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, მაია შიშნიაშვილი კოალიცია მოძრაობა ცვლილებებისთვის თანადამფუძნებელი იყო ჩვენი გაცემისთვის.